მოგესალმებით ვით შემომეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენტარო ასეთ თემაზე. ცვლილებების პერიოდი, ისი იმედიც გაქვთ. ნახოთ აბა რა ცვლილებების პერიოდი დგას თქვენს წინაშე. ცვლილებები, რომელსაც ელოდებით. ნახოთ აბა შეხედოთ. რა მოდის თქვენ ცხოვრებაში, რა ცვლილებები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, რა რეზონანს გამოიწვევს ეს ინფორმაცია სმენელში. ცვლილებების პერიოდი, რომელსაც ელოდებით. როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას? ოშო ძენტარო. როგორი მოლოდინი გაქვთ, რომ რაღაცა შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში? ნახეთ, როგორ მიყვარს ოშო ძენტარო, პირდაპირ აი ჟდება ისეთ ინფორმაცია, აი ესევე რა, შეკითხვა არის ესეთი და პასუხი წამოვიდა ესე. ადამიანი, რომელსაც აქვს მიღებული ძალიან ისეთი გამოცდილება, დამღლელი გამოცდილება, დამღლელი ცხოვრება აქვს გავლილი და ეს ადამიანი ელოდება ახლა ახალს თავის ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება. სამი. რაღაცა ახალი იწყება თქვენ. სამიანი არის ახლის დაწყება. აბა ნახოთ, რა არის ის ახალი, რაც ჩანს ოშო ძენტაროში. რა არის ის ახალი? და რაც ალბათ თქვენს გეცოდინებათ, ხო? წარსულის გაშვება, თქვენი ტკივილიანი წარსულის გაშვება პირდაპირ მნიშვნელობით რვიანი არკანი ამოვიდა და აი წერია კიდევაც გაშვება. უნდა გაუშვათ თქვენგან წარსულის ფიქრები, თქვენ თავს უნდა აპატიოთ აი ეს მცდარი ნაბიჯები და განაგრძოთ გზა წინ, რწმენით, იმედით. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს აქ ესეთი შეკითხვა იყო, ხო? თქვენს მომავალს როგორ ხედავს? იცით რა არის? გარკვეულწილად თქვენს მომავალს მართავს თქვენი წარსული. თუ არ გინდათ, რომ ასე მოხდეს, მაშინ უნდა გაინთავისუფლოთ თქვენი თავი აი ამ წარსულის მოგონებებისაგან და დაიწყოთ თქვენი ცხოვრება ახალი ფურცლიდან. ტვირთად გაწევთ თქვენ წარსულის ფიქრები, ტვირთად. გამოდით ამ წარსულიდან, რა მოგიტანათ წარსულმა კარგი? თუმცა შეიძლება რაღაცები გახსოვდეთ კარგი, მაგრამ მაინც უფრო მეტი ცუდი გახსოვთ, ხო ესე? იმიტომ რომ ცუდი არის, იცით რა არის ცუდი? ემოციურად გვტკენს, გვტკივა ჩვენ ცუდი ინფორმაცია. ძალიან განვიცდით და აი ამ მოგონებებისგან უნდა განთავისუფლდეთ. ეს არის თქვენი ტვირთი. თუ ამისგან არ განთავისუფლდეთ, თუ ეს ტვირთი არ მოიშორეთ თავიდან და თუ არ მოისროლეთ, ისე რა უნდა შემოვიდეს თქვენ ცხოვრება? რას უნდა ელოდოთ კარგს? აბა მითხარით ოღონდაც. ადგილს იკავებს აი ეს მძიმე წარსული, მოგონებებით სავსე, თქვენი გონება არის დამძიმებული, თქვენი ემოციები არის დამძიმებული. მორჩა, წარსული არის მკვდარი. გაუშვით წარსულში თქვენი ფიქრები, თქვენი აი ეს დამგრუზავი ფიქრები, თქვენი დეპრესიული განწყობა. ნახოთ ახლა შემდეგ რა მოდის, რა მოდის. მოდით შევთანხმდეთ, თქვენ ამას თუ გააკეთებთ, აი ამ წარსულს თუ მოიშორებთ, ამ ფიქრებს თუ გამოყვათ აი ამ ფიქრებიდან, რა მოდის თქვენკენ? აბა ნახოთ, რა მოდის თქვენკენ? თქვენ ჩემო კარგო კეთილო ადამიანო, სუფთასულის ადამიანო, როგორი ადვილია თქვენი მოტყუება? ღმერთს როგორ უყარხართ, იცით? აი ესე გატარებთ ხელის გულზე. რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ეს იყო აუცილებელი თქვენთვის. სულიერად გაიზარდეთ, რაღაცა ისწავლეთ, რაღაცა დაინახეთ. ადრე ძალიან სუფთა იყავით, სუფთასულის ადამიანი. ეხლაც იგივე ხართ, მაგრამ ეხლა უფრო ფრთხილი ხართ. ადრე ესევე დგავდით ნავიჯებს, წინ დაუხედავად,
ეხლა არა, ეხლა ბევრი რამე ისწავლეთ. გაცილებით უფრო ფრთხილად ხართ. ისევ და ისევ ამოდის არგანი, რომელიც მიანიშნებს აი ამ თქვენს ემოციებზე, თქვენს სტრესზე, თქვენს წარსულზე, ფიქრობთ სულ. მესმის თქვენი აი ეს ფაქიზი ბუნება ძალიან გადკინათ აი ამ რაღაც თქვენმა წარსულის მოგონებებმა, რაც გადაგხდათ თავს, კონკრეტულმა ადამიანებმა ძალიან გადკინათ გული. ეს ამ ყველაფერმა თქვენზე იმოქმედა. დანახეთ, აი ისე არის გადაღლილი თქვენი გონება, თქვენი ქვეცნობიერი, გადაჭედილი ეს შეგახედეთ აი ნახეთ. ნახეთ, თქვენი გონება, აი ამ უარყოფითი აზრებით. როგორ გრძნობთ თავს ჯანმრთელობით? მე ვერ დავიჯერებ, რომ აი ამ ფიქრების პატრონი ადამიანი ჯანმრთელად იყოს. უენერგიობას არ გრძნობთ, ადვილად არ იღლებით. ხო და ეს არის, დილით რო იღვიძებთ, თითქოს ძალიან გიჭირთ ადგომა, არ არის მასე? თითქოს კიდევ გინდათ წოლა, კიდევ გინდათ ძილი. ამიტომ უნდა განთავისუფლდეთ წარსულის მოგონებებიდან. შემდეგ, რა მოდის თქვენთვის მომავალში? კარტი, რომელიც მიანიშნებს, რომ თქვენ უნდა აღდგეთ, თქვენ უნდა გამოიცვალოთ აი ძველი იმიჯი და თქვენი ახალი ხედვა, თავიდან დაბადების ტოლფასი. თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი იწყება, ათიანი, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. რაღაცას დაინახავთ, ახლებურად, გაძლიერებული, როგორც ლომი ისე. ნახეთ, ლომიც ამოვიდა. თქვენ ჩამხართ გაძლიერებული. თქვენ შეგიძლიათ უკვე მიენდოთ თქვენს ცხოვრებას, დინებას, ცხოვრების დინებას და არ შეგეშინდეთ. დინარე მეორე ნაპირზე გაგიყვანთ ისე, რომ თმის ღერიც არ შეგერხევათ. უკვე საკმარისია, რაც ნახეთ წარსულში, ის ტკივილიანი გაკვეთილები, სამყაროს მიერ გაკვეთილები. თქვენ საკმაოდ კარგი გაკვეთილები მიიღეთ, ეს იყო საჭირო თქვენი სულისთვის. ადამიანი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში იყო შემოპარული, ან ეხლაც არის, მას აქვს აი ესეთი შური თქვენს მიმართ და ერიდეთ ამ ადამიანს. აგრეთვე ნახეთ გარდაცვლილ ადამიანთა სულები, თქვენი ახლობელი ადამიანების სულები იმ ქვეყნიდან, სხვა განზომილებიდან თქვენთვის ლოცულობენ. თქვენთვის ეს არის გამაფრთხილებელი არკანი. რაღაცა სიტუაციაში უნდა გაფრთხილდეთ და ფრთხილად გაიაროთ. მოდით ვნახოთ, რა სიტუაცია ეს, რას ეხება. დიდი წარმატება მოდის თქვენკენ, დიდი სიხარული მოდის თქვენკენ. დიდი სიხარული და დიდი წარმატება თავბრუდამხვევია. შეიძლება ადამიანმა წონასწორობა დაკარგოს და დაარღვიოს სამყაროს მიერი ეს დაუწერელი კანონი. ოქროს აი რა ქვია მას, შუალედი, ოქროს შუალედი დაარღვიოს. და ამიტომ აი აქ აკონტროლეთ თქვენი სიხარული და თქვენი ბედნიერება. იმხიარულეთ ზომიერად, მაგისი თქმა მინდა. იმხიარულეთ ზომიერად. აი ნახეთ. სამყარო თქვენს გვერდით არის და თქვენ სამყაროში. როგორ გიდგათ სამყარო გვერდით, ნახეთ. თქვენი ადამიანთა რიცხვში ხართ, ვინც არიან ბედნიერები. ამ ჩვენ ლამაზ პლანეტა დედამიწაზე. ჩაბმული ხართ აი ამ ხიარულების ფერხულში. ასე რომ ჩემო კარგო, ყველაფერი მომავალშია და მოდის თქვენკენ. ბედნიერი დღეები, რომელსაც თქვენ ელოდებით. ხო გაინტერესებდათ, ცვლილებების პერიოდი როდის დადგებოდა? აი, დადგება. აი ნახეთ, როგორ ამოდიხართ, დამშვიდებული, დაწყნარებული, ბედნიერი, წარმატებული. ისე ვათიანი. აი ეს ორი არგანი, ორივე ათიანი. ბედნიერების მომტანი, წარმატების მომტანი. და ეს მესამე, თქვენი სიხარული. მადლობა უთხარით ღმერთს, როცა
დაინახავთ, რომ შემოვა აი ეს ქარბორ ბალასავით დატრიალდება ეს ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში. არ დაგავიწყდეთ სამყაროს მიმართ მადლობის თქმა, მადლობის წარმოთქმა. გულწრფელი მადლობა. ანა ისე კი არა, რომ აი ჩემგან გაიგეთ და რაღაც მოვალეობის მოხდის მიზნით. არა, გულწრფელი მადლობა უთხარეთ სამყაროს აი ამ ბედნიერებისთვის. აი ესეთი იყო ჩვენი გაშლა, შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, ვისაც აინტერესებდა. შეკითხვაზე პასუხი, როდის დადგება ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, თქვენი მოლოდინი ახლო მომავლიდან. აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია, მშვენიერი ინფორმაცია, ბედნიერი ინფორმაცია. მიხარია ასეთი ინფორმაცია და თქვენ რომ გახარებთ, ისიც მიხარია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს არის აუცილებელი ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და ტაროს არხის წარმატებისთვის აი ეს მადლიერება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დროს საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. როდის, როგორ, რანაირად მოიქცეთ სიტუაციაში, კონკრეტულ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ამ სიტუაციაში შეხვიდეთ თუ გახვიდეთ სიტუაციიდან, კონკრეტული პიროვნება გაუშვა თუ შემოუშვა თქვენ ცხოვრებაში, დაქორწინდეთ თუ არა იმ კონკრეტულ პიროვნებაზე, ოჯახში როგორ იქნებით ამა თუ იმ ადამიანთან, ევროპაში წახვიდეთ თუ არა სამუშაოდ, რას მოგიტანთ, ესა თუ ის ნაბიჯი და ასე და ასე შემდეგ. უამრავი. რაც გაინტერესებთ რამდენი ადამიანს, იმდენი შეკითხვაა. ჩვენ ტარო ასე გვეხმარება. სიამთლეში პასუხი ყველას გვაქვს, მაგრამ ქვეცნობიერს ზოგს იმდენად აქვს მიძინებული, რომ უბრალოდ ვერ იგებენ, ვერაფერს ვერ კარნახობს ეს ქვეცნობიერი. და ასეთი ადამიანები იძულებული ხდებიან, რომ ვიღაცას შეეკითხონ, მკითხავებს, მჩხიბავებს, იმათ, ამათ და ტაროსაც ეკითხებიან. და ტარო მშვენივრად ეხმარება ამ ადამიანებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.